დიდი ხანი არ გასულა, რაც რუსთავის მეთორმეტე მიკრორაიონში საფუძველი ჩაეყარა წმინდა ნიკოლოზის ტაძრის მშენებლობას. Am mamulis vulur sakme satavishi chaudga rustavis kharebis sakhelobis tadzris tsinamzvari mama teunuras idea rogorc aseti chemi pirati iqo dasatsqishi magram certot eparkiashi da julis kanunit gadatsvedeleba miuget episkoposis chveni eparkis martvelis mitropolit atanasis mier da shemdeg mokhta gadatsvedeleba Ișeți canale obiți, rugăți să seti merii, smir, cine calacis. Este că da peris pereba moxta cu că șegne piti da peris pereba, ro Daniel peris secte biaris, cahma rostavși, tu mete sam microraionși, carșemo, da certot șeneba, esari sulis cu eteba da certot esari ahamauloba da. Adarcen, eta derti, cartul halt, care ძალიან დიდი გაჭირვება არის, materialuri, ამასთან ერთად სულიერიც გაჭირვება, იმიტომ რომ სექტების მომრავლება, ძალიან ცუდის მომასწავებელია ჩვენთვის, ქართველი ერისათვის, მართლმადიდებლობისათვის და ქართველ კაცს როცა უჭირდა, მაშინ აშენებდა ის, სალოცავს და სადიდებელს და ჩვენც ასეთი ალბათ სულისკეთება ჩვენში დაიბადა. Pirada ჩემში და albat scoasi, da, წამოწყება კარგი იყო, ნათელი იყო, ბწინვალე იყო, მაგრამ შემდეგ აი გავჩერდით მატერიალური სასწრების გამო. Თექვსმეტ მაის კულტურის სახლში მამა თეიმურაზის მრევლის ინიციატივით, რომელსაც სათავეში ჩაუდგა მანანა ჭარკავა, გაიმართა საქველმოქმედო საღამო სიყვარულს უშენებია. Საღამოში მონაწილეობა მიიღეს და წამოწყებულ საყოველ ქართველო საქმეს თავისი წილის სიყვარული შემოსწირეს ხალხური სიმღერის ანსამბლმა ჩაკროლა ხელმძღვანელი ჯუმბერ ყოლბაია, ხალხური ცეკვის ბავშვთა ანსამბლმა ხალიდმა ხელმძღვანელი გოდერძი მანჯაფარაშვილი, რუსთავის ეპარქიის მგალობელ ვაჟთა გუნდმა ხელმძღვანელი ნუგზარ არველაძე, სამრევლო სკოლის ქალთა გუნდმა ხელმძღვანელი მარიამ ანთულაძე, ხალხურ საკრავიერმა ტრიომ ხელმძღვანელი ხვიჩა ფთისიაშვილი, რუსთავის ნომერ მეორე მუსიკალური სასწავლებლის გოგონათა გუნდმა თამარ ბუაძის დირიჟორობით, რუსთავის 22 სკოლის ლიტერატურულმა თეატრმა ჩუქების მეფემ დირექტორი ლალი ნაზღაიძე და იუმორისტულმა გადაცემამ მსხარტულამ. Thank you.
ძველ სიმღერას როცა უსმენ ძველ სიმღერას შემაჟრჟოლებს თითქოს ვიყო სიზმარში წარსულიდან წამსვე ქარი დაუბერავს დაუკუნეც გამოარხვევს რიჟრაჟი იმ წარსულის მიმქრალ შუქით ვილამპრები ჟღერს ჰაერი ჩონგურების დაკრითა წინაპრები ქართლის დიდი წინაპრები ჩანან როგორც დაბინდული სარკმლიდან მან დვინ ხართო ჩვენკენ გამოსცქერიან და სამშობლო სადიდებელს მღერიან ძალიან აი დღევანდელი დღისგან ძალიან მოხარული ვარ ასეთი ინიციატივა გამოიჩინა იმ საზოგადოებამ რომელსაც ყველაზე უფრო უჭირს აი ხელოვან ხმა ხალხმა რომელიც ძალიან აი სულიერობით შეიძლება ძლიერები არიან მატერიალურად ძალიან გაღარიბებულია ესენი ხალხი ვერ ჩამოვთვლივ ყველა ნიუანსებს მაგრამ ამათმა გადაწყვიტეს წარმოიდგინე რომ დახმარება გაუწიონ ამ შენობლობას და საერთოდ მე პირადობაში არ მოვა შეიძლება ჩემი თავარი ინიციატივა იყო ამ შენობლობის საკითხი მაგრამ საერთოდ აი თავისულის გადასარჩენად და საერთოდ ამ კარგი მკვლელების აღსადგენად და სამთავრობოდ პირველად მამათმა გამოყვეს ამ ქალაქში ესეთი ფართო და მრავალფეროვანი ესეთი კარგი კონცერტი ესეთი შემართებით ერთად ორგანიზებული და ესეთი სულისკვეთებით ახსავს ეს იშვიათობა იშვიათობა და მე ძალიან მოხარული ვარ და ძალიან მაყოფილი ვარ და მთელი გულით და სულით ლოცავ მათ რა სარგებლობა აქვს ადამიანს თუნდაც მთელი ქვეყანა შეიძინოს თავისი სული კი დაკარგოს ან რას გაიღებს ადამიანი თავისი სულის სანაცვლოდ ვინაიდან მოვა კაცის ძე თავისი მამის დიდებით თავის ანგელოზებთან ერთად და მაშინ მიუზღავს თითოეულს მისი ნამოქმედ არის მიხედვით
Bodibeshi. Bodibeshi? Oh, oh, Bodibeshi. Pirvali nabici. Skartula. Iau nana var dostana. Ai mugă să ne bat, tu razi ne lego, gada se ma sfatul ăsta, gada e tga. Bine, ina, bici! Concertele titcuiesc obiectivul dar de ba magram. Eseti sa cel magnet. Sa dati eris, cadarcenis. Is subta solitaria leps. Sa dati eclesia unda ascendes. Es cuvela rustavelis. Cuvela halchis. Sacme. Sa cartulos. Cine ba cadarcenis. Da cuvela munda mi vii cotam eclesia cine vleba simonatilor. Mi ce mi ansambli ce mi chaculoti. Shobleps madluba sukti. Chems mogzerlebs dit madlobas ukhti da albat erti 5 dge mains fizikuradat vimushavet chveni ik chven amis survilits agvaqs da dges ai dge dgevandeli dge ai is isev eris momibruneba gmertisat eris mibruneba ak itkva uke rom amdeni ragatsebi momravda sakartveloshi ama chven unda gauzlot albat chven unda gauzlot da albat gauzlebt imitom rom rotsa chakuloshia natkvami Rastrobas, da ungrebiau, siparul sușenebia. Siparul e tunda vașenot. Trebuie siparul e deficitia sa ca toroșida. Ise unde da ugrundes eri im siparul sa rasat sconda. Ce înține aprep? Rat sconda, ce înține aprep? Sa ras dagvitoves. Da halis șenebluba tu binda. Unde vașenot iertat? Aha, mi-i vidamastan, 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 mi-i
რასი კეთებქნა რომ საუკუნო სიცოცხლე მქონდეს? იესომ უთხრა: თუ გინდა რომ სრულყოფილი იყო, წადი, შენი ქონება გაყიდე და მიეცი ღარიბებს და გექნება საუნჯე ზეცაში. მერე მოდი და გამომყევი. ეს სიტყვა რომ მოისმინა ჭაბუკმა, დაღონებული განშორდა, ვინაიდგან ბევრი ქონება ჰქონდა. იესომ კი უთხრა თავის მოწაფეებს: ეშმარიტად გეუბნები თქვენ, ძნელი ამ დიდრისათვის ცათა სასუფეველში შესვლა. უმალაქლემი გაძურება ნემსის ყუნჩში, ვიდრე მდიდარი შევახვთის სასუფეველში. ხალხო, ქართველებო, მოდით ღრმად ჩავიხედოთ გულში, რამდენად მართლები ვართ საკუთარი თავისა და ღვთის წინაშე. ძლიოთ მათდური ძალის წინააღმდეგობას და ვიყოთ ბოლომდე გულწრფელნი. ხელოვანთა მოკრეფილი ხურდა ვერ ააშენებს ტაძარს. ეს მხოლოდ სულიერი ამაღლებაა საქმოსანთა ბიზგისათვის. ეს თანხა მხოლოდ სამთავრობო უწყებებიდან და კომერსანთა სალაროებიდანაა ხელმისაწვდომი. ნუ აუქმოთ ხელს ამ ღვთიურ გამოძახილს, ისევ და ისევ თქვენი სულის სახსნელად, თქვენი შვილებისა და შვილიშვილების გადასარჩენად. კაცურ კაცად ცხოვრება მსხვერპლს ითხოვს, შესაწირს. ნუ იქნებით გულგრილნი. შეეწია წმინდა ნიკოლოზის ტაძრის მშენებლობას, რათა ბოლოს შეგეწიოთ უფალი. ხომ იცით, წვეული ბევრია, რჩეული კი ცოტა. ამიტომ ფხიზლად იყავით, რადგან არ იცით, რომელ დღეს მოვა თქვენი უფალი. ესეა წუთი სოფელი, მზე ჩავა, მთვარე ამოვა, განას უყველა კაცია, ათაში ერთი გამოვა.